მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. ახალ წლის დადგომასთან ერთად ახალ წლის დღეებში ხშირია მოწამვლის ინტოქსიკაციის ასე ვთქვათ შემთხვევები სხვადასხვა სახის. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში, თუ რა არის ზოგადად ინტოქსიკაცია, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ვლინდება და რა შეიძლება გახდეს მოწამვლის მიზეზი, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და როგორ ხდება მკურნალობა. ჩვენ გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის ექიმი ინფექციონისტი ნესტან უშპანი. მოგესალმებით, ქალბატონო ნესტან, მადლობა სქეფთით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა სქეფთით მოწვევისთვის. ქალბატონო ნესტან, აი თავდაპირველად რომ ვისაუბროთ ინტოქსიკაციაზე ზოგადად, ანუ რა არის ეს, რომ განმარტოთ კიდევ ერთხელ? დიახ, მოგეხსენებათ, ინტოქსიკაცია, ეს არის ესეთი მდგომარეობა, როდესაც ხდება ზოგადად ორგანიზმის მოწამვლა შხამიანი ნივთიერებებით, ეგრეთ წოდებული ტოქსინებით. აი ეს არის და გააჩნია ტოქსინის რაოდენობას, მიღებულ ტოქსინს, თუ ეს დიდი რაოდენობით მიიღო, რა თქმა უნდა, იწვევს ორგანიზმის მოსხანაერად რო ვთქვათ მოწამვლა, ანუ ინტოქსიკაცია. რამდენი სახეობის არსებობს ზოგადად, ასე თუ არის გამოყოფილი ინტოქსიკაციის? რა არის ინტოქსიკაცია? ანუ ის ნივთიერებები, რომლებიც იწვევენ ინტოქსიკაციას, ძალიან ბევრი არის ზოგადად. შეიძლება იყოს მედიკამენტოზური ინტოქსიკაცია, საკვებისმიერი ინტოქსიკაცია, ალკოჰოლური ინტოქსიკაცია და ასე და ასე შემდეგ. ძალიან დიდი თემა არის, მაგრამ ამჟამად მოგეხსენებათ, ახალი წელი გვიახლოვდება და უფრო აქტუალურია ალბათ ჩვენთვისაც და მოსახლეობისთვის ყველასთვის საკვებისმიერი ინტოქსიკაციები და ალკოჰოლური გამოწვეული ინტოქსიკაციები. ამიტომ ძირითადად უკვეანი იქნება, რომ ჩვენ ვისაუბროთ ამ საკითხებზე. აი ქალბატონესთან, აი რა შეიძლება გახდეს თქვენ ჩამოთვალეთ სხვადასხვა მაგალითად მედიკამენტის ყვების და ძირითადად ეხა ახალ წლის დღეებში რაც აწუხებს მოსახლეობას, ყვება და სასმელი, და რა შეიძლება გახდეს ინტოქსიკაციის მიზეზი? ინტოქსიკაციის მიზეზი, ესე იგი, შეიძლება გახდეს ტოქსინების მიღება, ანუ ტოქსინების ზემოქმედება ორგანიზმზე. თუ მაგალითად ახლა ჩვენ რა ხან ძირითადად საუბრობთ კვებით ინტოქსიკაციაზე, ანუ საკვებით მიღებულ ტოქსინებზე ვისაუბრებთ და ვისაუბრეთ ალკოჰოლით მიღებულ ტოქსინებზე. ნუ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანმა მიიღო დიდი რაოდენობით ალკოჰოლი, რომელიც იწვევს თრობას, მაგრამ თუ ეს ალკოჰოლი მიიღო მცირე დროის განმავლობაში ზედმეტად, ეს იწვევს უკვე ორგანიზმის ინტოქსიკაციას, რომელიც შეიძლება დამთავრდეს, შეიძლება ძალიან ცუდად დამთავრდეს. მან გამოიწვიოს მაგალითად ღებინება, გულყრები, შემდეგ კომა, გონების დაკარგვა და შეიძლება სიკვდილიც კი. ამიტომ საფრთხილო ასევე არის ბაქტერიული ინტოქსიკაციები, თუ საკვების მიღების შედეგად მოხდა ტოქსინი ორგანიზმში, ისიც იწვევს გარკვეულ ცვლილებებს, რა თქმა უნდა, ორგანიზმში. ადამიანს ეწება ამ დროს გულისრება, პირღებინება, თავის ტკივილი, ტკივილი მუცლის არეში, დიარეა, შეიძლება მხოლოდ ღებინებით მიმდინარეობდეს. თუ ამ სიმპტომებს არ მივხვდეთ, რა თქმა უნდა, შემდეგ ეს სიმპტომები რთულდება და პაციენტი ხვდება სამედიცინო დაწესებულებებში. ანუ ეს ის ძირითადი სიმპტომებია, რაც გამოიხატება, რომ უკვე ყურადღება უნდა მივაქციოთ თქვათ მოწამვლის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საყურადღებო. აი თუ კვებითი ინტოქსიკაცია მაგალითად მოწამვლას, როდესაც იწვევს, ნიშნები ვლინდება ერთი და დაახლოებით 3-6 საათის განმავლობაში, ამ შემთხვევაში ეს სიმპტომები სწრაფად ვითარდება. სწორედ მაგითი შეგვიძლია გავარჩიოთ ეს ჩვეულებრივი ვირუსული ან სხვა ინფექციური დაავადებებისაგან. ასევე სწრაფად გაივლის, თუ პირველად დახმარებას დროულად და სწორად აღმოუჩენთ პაციენტს. აი ახალი წლის დღეებში განსაკუთრებით კლინიკაში შეხვედრა არავის არ სურს ხოლმე, და თუ როცა უკვე აღმოვაჩენთ, რომ ინტოქსიკაციის თქვათ ნიშნები გვაქვს მოწამვლის, სახლის პირობებში როგორ შეიძლება რომ მივაქციოთ ყურადღება, თუ არის შესაძლებელი, თუ საჭიროება არის ყველა შემთხვევაში რომ კლინიკაში მოთავსდეს პაციენტი?
არა, ნამდვილად ყველა შემთხვევაში კლინიკაში მოთავსება არ არის საჭირო, მაგრამ თუ საქმე გვაქვს მძიმე ინტოქსიკაციასთან, რა თქმა უნდა, თუ ეს ნუ ინტოქსიკაცია ხან სუბუქადაც მიმდინარეობს, რაც უფრო მალე ვლინდება საკვების მიღებიდან, მით უფრო სუბუქად მიმდინარეობს. პაციენტი ადგილზე ამოირეცხავს ადამიანი კუჭნაწლავს, მაგალითად სოდიანი, ელემენტალური სოდიანი წყლით და შეიძლება მდგომარეობა სწრაფად გაუმჯობეს ეს. მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როცა ჭარბად არის ტოქსინი ორგანიზმში მოხვედრილი, რა თქმა უნდა ინტოქსიკაციაც უფრო ძლიერია. თუ ადამიანს აქ შეუწყვეტელი ღებინება, შეუწყვეტელი ფაღარათი და ვერ იღებს საკმარისი რაოდენობით სითხეებს, რა თქმა უნდა, მას სჭირდება გადაუდებელი სამედიცინო დახმარება, იმიტომ რომ სითხეების კარგვა იწვევს ორგანიზმის გაუწყოებას, ეგრეთ წოდებულ დეჰიდრატაციას, რაც იწვევს შემდეგ ჰიპოვოლემიურ შოკს და ეს სიცოცხლისთვის საკმაოდ სახიფათო არის. ამიტომ რო ავიცილოთ თავიდან დეჰიდრატაცია, თუ პაციენტს არ შეუძლია ბინაზე სითხეების მიღება, განსაკუთრებით ელექტროლიტების, აუცილებლად უნდა მიმართოს სასწრაფო სამედიცინო დახმარებას ან სამედიცინო დაწესებულებებს, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით ბავშვები მინდა აღვნიშნო. ახლა ახალი წლის დღეებში ძალიან ხშირია ესეთი შემთხვევები. ახალ წლების შემდგომ ფაქტიურად მომართვიანობა იზრდება, იმიტომ რომ ბავშვები ჭამენ სხვადასხვა მრავალფეროვან საჭმელს, იღებენ ზოგჯერ უზომო რაოდენობით, ზოგჯერ არ არის დაცული, ვთქვათ, რაღაც ჰიგიენური ნორმები. ეს იწვევს გასტრიტებს, გასტროენტერიტებს და ამ მიზეზით მე ხშირად ხვდებიან საავადმყოფოებში და რომ არ მოხვდნენ, უნდა მიიღონ, რა თქმა უნდა, ზომიერად, აუცილებლად უნდა იყოს საკვების სწორად შენახული, მომზადების წესებით დაცული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ეს საკვე პროდუქტები თუ შევიძენთ, აუცილებლად ვარგისიანი უნდა იყოს, თუმცა საკვებს შევიძენთ მაგალითად, აუცილებლად უნდა ქონდეს ეტიკეტი ვარგისიანობის ვადა და თუ ეს ეტიკეტი არ აქვს, სამწუხაროდ უნდა შევიკავოთ თავი ასეთი პროდუქტის შეძენისაგან, ან ყოველ შემთხვევისთვის ფერით ამ საკვების მაგალითად თვითონ სუნით, რაღაცა სისაღით, ანუ საღის შესახედაობა უნდა ჰქონდეს საკვე პროდუქტს, რომ შევიძინოთ და ის საკვებად მოხმარებადი გავხადოთ. გასაგებია. აი, თქვენ თქვით, რომ კლინიკაში მოთავსება შეიძლება საჭირო გახდეს. ამ შემთხვევაში, თუ გართულებული მდგომარეობით შემოდის პაციენტი უკვე კლინიკაში, რა სახის მკურნალობა შეიძლება ჩაუტარდეს და ნუ რა შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს დაგვიანებული, თუნდაც უკვე ექიმის ჩართულობა, კიდევ ერთხელ რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამის შესახებ. ეხლა თუ შევხედავთ, ვთქვათ, თუ გვაქვს, ვთქვათ, ალკოგოლური ინტოქსიკაცია. ალკოჰოლური ინტოქსიკაცია ცხოჭარბი რაოდენობის ალკოგოლის შედეგად, მიღების შედეგად ვითარდება. ეს იწვევს თრობას. ეს შეიძლება ბინაზე პაციენტს თუ განუვითარდა ღებინება, თვალმდგომარეობაში მყოფ ადამიანს შეიძლება ასპირაციაც განუვითარდეს, მოიხრჩოს თავისივე ნაღებინები მასით, ხო? მეორე შეიძლება ეს ალკოგოლური ინტოქსიკაცია ძალიან გავლის მაგალითად ინსულტს, შეიძლება თირკმლის უკმარისობას, რომელიც ამ ალკოგოლის მიღებამ გამოიწვია. ამიტომ სასურველი არის, როდესაც არის ძიმე ალკოგოლური ინტოქსიკაცია, პაციენტმა აუცილებლად გამოიძახოს სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რომ ადგილზევე მოხდეს დიფერენცირება, რასთანა გვაქვს საქმე და შესაბამისად სტაციონარში გადმოყვანა ასეთი პაციენტის, სადაც ჩაუტარდება, რა თქმა უნდა, შესაბამისი მკურნალობა. ეს იქნება კუჭის ამორიცხვა, დეზინტოქსიკაცია, თუ შესაბამისი ანტიდოტები, ანუ შხამის ტოქსინის საწინააღმდეგო ნივთიერებები, რაც საჭიროა შესაბამის ინტოქსიკაციის დროს. აი, ხშირად არის ხოლმე ქავატნეს თან, რომ ღებინების შემაკავებლად იყენებენ მედიკამენტს. აი, ამ დროს მედიკამენტის მიღება რამდენად რეკომენდირებულია თვითნებურად პაციენტების მხრიდან სახლის პირობებში? როდესაც ინტოქსიკაციასთან გვაქვს საქმე, ფაქტიურად ესე რუტინულად
ადამიანები ღებნების საწინააღმდეგო საშუალებებს არ იყენებენ. ჩვენ შეგვიძლია ნახშირის მიღება მაგალითად, ეს ყველაზე ელემენტალური, რომელიც ყველას ოჯახში, საოჯახო აფთიაქში უნდა იყოს, რომელიც საკმაოდ ის არის უწყინარი საშუალება და მალე ახდენს ტოქსინების ადსორბირებას და კარგი შედეგებითაც. მხოლოდ ეს შეგვიძლია. პირველი რაც შეუძლიათ სახლში ასეთ პაციენტებს გააკეთონ, ელექტროლიტების სითხეების მიღება. სითხეებით უნდა დაატვირთონ ორგანიზმი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საშიშია გაუწყლოება. და შემდეგ რა თქმა უნდა, ხა თუ არის ბაქტერიული ტოქსინებით გამოწვეული ინტოქსიკაციები, სტაციონარში უკვე მან შესაბამისი მკურნალობა ხდება, შესაბამისი ან ანტიბიოტიკებით, ან სხვა საშუალებებით. გასაგებია. და ამიტომ კითხოთ, ანუ თუ არსებობს რისკი ჯგუფები, ვის შეიძლება უფრო მეტად უნდა გაფრთხილდნენ, მაგალითად ვინც შეიძლება იყოს ინტოქსიკაციის მოწამვლის რისკი ჯგუფში შედის. აი თუ არის ასე გამოყოფილად ვინმე თუ გამოყოფდით. ხო, თუ ჩავთვლით იმას, რომ ინტოქსიკაცია ეს არის ისეთი მდგომარეობა, ისე ერთხელ დავაზუსტებ, რომ შხამიანი ნივთიერებები ხვდება ორგანიზმში, ვინც კი მიიღებს ამ შხამიან ნივთიერებებს და უფრო დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა, ყველა რისკი ჯგუფი არის, ყველა შეიძლება განუვითარდეს ინტოქსიკაცია. Ну, განსაკუთრებით ბავშვები, ბავშვებს ბიარია, რა თქმა უნდა, ყოველთვის ყველაფერში რისკი ჯგუფები და ადამიანები, რომლებიც კუჭნაწლავის სისტემით არიან დაავადებულები, რომელთაც აქვს მაგალითად გასტრიტი, კუჭნაწლავის სხვადასხვა ინფექციები, მაინც გადატვირთვას კუჭნაწლავის ასესენი უნდა მოერიდონ და ისედაც ხა მოგეხსენებათ მრავალფეროვანი საკვები, ჩვენი ტრადიცია ეს მრავალფეროვანი ქართული სუფრა და ეს ჭარბი რაოდენობით სხვადასხვა სახის საკვები ისედაც იწვევს გასტრიტებს და შემდეგ ინტოქსიკაციებს. ამიტომ აი ესენი მოერიდებიან ალბათ უფრო თორე სხვა ისეთი შეზღუდვა. ანუ ჭარბი რაოდენობით ჯანმრთელმა ადამიანმაც კი რომ მიიღოს მრავალფეროვანი საკვები თუ სასმელი, რა თქმა უნდა ყველას დაემართება ეს ინტოქსიკაცია. ამიტომ ზომიერება ყველაფერში. სასმელშიც და ტიპშიც. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის. ეთერის ბოლოს მინდა კითხოთ კიდევ რა რეკომენდაციებს მიცემდით ჩვენს მსმენელს რჩევებს, თუნდაც საკვების ვარგის შენობაზე თქვენ ისაუბრეთ, რომ ვადები აუცილებლად უნდა გადავაწყოთ, მაგრამ გარდა ამისა, ასე ვთქვათ, როგორ უნდა მოვიქცეთ სახლის პირობებში და უკვე აი ინტოქსიკაციის შემდგომ პერიოდშიც უკვე რა რჩევებს მიცემდით მეორე მესამე დღეს რა უნდა დაიფრონ ჩვენმა ფაქტ მაყურებლებმა და მსმენელებმა და ამით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი კეთილი. ხო, ესე იგი, დავიწყოთ იქიდან, ჯერ ინტოქსიკაცია რო არ განვითარდეს, რა თქმა უნდა, საკვები სწორად უნდა მოვამზადოთ, სწორად უნდა შევინახოთ და სწორად უნდა მივიღოთ. ხო, აუცილებლად შეძენის დროს უნდა ხარისხს მივაქციოთ ყურადღება, ვარგისიანობის ვადას უნდა მივაქციოთ ყურადღება. იმ შემთხვევაში თუ მაინც რაღაცამ გამოიწვია ინტოქსიკაცია და დაიწყო პაციენტის ისეთი ნიშნები, როგორც არის გულისრევა, ღებინება, თუ ტემპერატურის ხანმოკლე მომატება, რა თქმა უნდა, ბინაზე მაშინაცე დაუკომნებლივ დიდმა ადამიანმა, ეს პატარები ვერ შეძლებენ რა თქმა უნდა კუჭის ამორეცხვას, მაგრამ შეეცადონ, რომ კუჭი ამოირეცხონ ან სუფთაწყლით, ან სოდიანი წყლით. აუცილებლად უნდა დაიტვირთონ სითხეები, სითხეები უნდა მიიღონ დიდი რაოდენობით, ანუ ერთბაშად დიდი რაოდენობით, არა ცოტ-ცოტა და ხშირად. ეს იქნება განსაკუთრებით ელექტროლიტები ან მინერალური სითხეები, ძალიან კარგია და რა თქმა უნდა ცოტა ხანი მსუბუქი დიეტა უნდა დაიცვან. არ გადატვირთონ კუჭნაწლავით, იმიტომ რომ გაღიზიანებული კუჭნაწლავის სინდრომი ცოტა გრძელდება ინტოქსიკაციის შემდეგ და ამიტომ მაგას დიეტა რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში აუცილებლად სჭირდება. სხვა განსაკუთრებით ჰიგიენური პროცესების დაცვა, ეს ყოველთვის და ყველაფრის თავიდან აცილების ძირითადი ესეთი წყაროა, რომ უნდა დავიცვათ აუცილებლად ჰიგიენური პირობები, ხელების ხშირი დაბანვა და რა თქმა უნდა ახლა ეს ან ცოტა უხერხულია ტელევიზიიდან მოწოდო, მაგრამ მაინც საჭიროა შესახსენებლად პატარებისთვის, განსაკუთრებით ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა. ხო, გულისხმობ აქ ბავშვებს.
მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ ასეთ სიტუაციაში წინა საახალწლო პერიოდში და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში საკმაოდ მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე ინტოქსიკაციის შესახებ საუბრობდით. ჩევებს კი ჩვენი ექიმი ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის ექიმი ინფექციონისტი ნესტან უშხვანი გვაძლევდა და დაგემშვიდობით თალბატონ ნესტან მადლობას გიხდით საინტერესო ჩევებისთვის. ნახვამდის გემშვიდობებით. მე დაგემშვიდობებით 2021 წელს ეს ჩვენი ბოლო გადაცემა ჯანმრთელობას გისურვებთ და 2022 წელს დაგემდებით უკვე ახალი საინტერესო რჩევები კარგად წარდებოდეს ნახვამ